ფორმულა 1 ნელ-ნელა, მაგრამ მაინც ჩვეულებრივად fashion show-ად გადაიქცა, რომლის პარალელურადაც ხანდახან რბოლაც მიდის. ტრანსლების ნახევარი სელებრიტების ბზრიალ ტრიალია, რომლებიც ისე გულშემატკივრობენ ფორმულა 1-ს, როგორც მე ადამიანებს ჩემი წარსული ცხოვრებიდან. მე ხარ, რას მეშლიან, იმას ქნან. მეორე ნახევარი კიდე Skyze ბრანდის სირბილია და თან ისეთ ხალხს მისდევს, საერთოდ რო არ აინტერესებს. Esteban! ამიტომ გვაქვს მონაკო და ამისთვის დავამატეთ მაიამი და ვეგასი. ადგილები, რომლებსაც პადოკის მედგალას შემთხვევით პიტლეინსაც უმატებს. ამის პარალელურად გვაქვს ტრეკები, რომლებიც გლამურის უგარეშოდ ისტორიის გამო არიან კალენდარში და აქ ყოფნას მართლა იმსახურებენ. და ამ ყველაფერთან ერთად გვაქვს ჰუნგარორინგი. ტრეკი, რომელზეც ყველას უყვარს წუწუნი, თუ როგორი უინტერესოა აქაურობა, როგორ არ არის გადასწრებები. და მე რევუსებ არსაიდან ისეთი ქაოსი დატრიალდება, ხან მსოფლიო ჩემპიონები იწყებენ ფრენა-ფრენით სიარულს და ხან ლომები ნადირობას. ხალხი უნგრეთს ეძახის მონაკოს კედლების გარეშე. ანუ გადასწრებები არ არის და მონაკოში ყველაზე მეტად ავარიას რო ელოდები და მრბოლელის კედელზე ჩაყუტებას, ეგეც არ იქნება. ანუ განწირულია ხო აქაურობა მოწყენილობისთვის, მაგრამ მე ამ ტრეკის უპატივცემულობას არავის არ შევარჩენ. და არავის არაფერს არ შევარჩენ. 1986 წელს რკინის ფარდის მიღმა პირველი რბოლა ჩატარდა ფორმულა 1-ის ეგიდით. სპორტმა ევროპის ახალი ტერიტორიის ათვისება დაიწყო. ჰუნგარორინგი იმ იშვიათ ტრეკებს განეკუთვნება, რომლებიც სპეციალურად მხოლოდ ფორმულა 1-ისთვის შეიქმნა. ზუსტად ამ ტრეკმა აღნიშნა 40 წლის იუბილე და რესტაილინგი ვერსია გამოგვიგდეს. მოსახვეებს შეუცვალეს სახელები, თორე ხა ასფალტს დედა აღარ ყავდა მთელი უქმების განმავლობაში. პიკე მენსელი ჰამილტონი გასაგებია, მაგრამ ვერასდროს ვერ ვაპატიებ სენას მოსახვეები მე-15 მოსახვეს რო არ დაარქვეს. ნუ ახლა ფიზიკურად არ აქვს ტრეკს, მაგრამ ხო ძალიან მაგარი იქნებოდა სენას და 15-ის გვერდი-გვერდხილვა ისევ. უნგრეთი იყო ბოლო შანსი იმისთვის, რომ გუნდებს კუსტარული განახლებები შეეყარათ ბოლიდზე, ინფორმაცია მოეგროვებინათ, ინჟინერები გაეკვირვებინათ, ვიღაცებისთვის არდადეგები გაეფუჭებინათ და დიდ შესვენებაზე გასულიყვნენ. მაგრამ ამდენი რაღაცის გატეხვას გულშემატკივრები არ ველოდით. გატეხილი ასფალტი, სტრატეგიები, ძრავები, გულები ერთადერთი რამაც იმუშავა, ასტონ მარტინი იყო თავისი განახლებებით. ნორმალური, რაციონალური რბოლა რა, ოღონდ პირიქით. თუ ჯერ კიდევ არ აღმოგიჩენიათ ის ფაქტი, რომ ყველაფერი ამ ცხოვრებაში მიზეზშედეგობრივად ხდება და თქვენ ცხოვრებაზე თქვენი მოქმედებების გარდა სატურნი და დუყლუყი ვერაფერ შეცვლის. გეტყვით, რომ ეგრეა ფორმულა 1-ში. ასე რომ უსებ გადავახვიოთ რბოლამდე ერთი კვირის წინ და ვნახოთ როგორ ჩამოვიდნენ გუნდები ბელგიიდან უნგრეთში. სპაზე ვნახეთ მეტაკლებად დომინანტი ანტონელის მერსედესი, პრობლემატური ჯორჯი, ძალიან სწრაფი ლანდო და გამარჯვებისთვის მებრძოლი ფერარი. სტანდარტულად ბოლო 20 წლეული როგორც არის ისე. და რედბული, რომელიც ჩვენ დაუბრუნდით და კითხვებს ნუსვამთ შორის იყო. სადა დედამიწაა ბელგია და უნგრეთი. ერთი ლუდითაა ცნობილი, მეორე ღვინით. და ტრეკებიც ახლა ცოტათი განსხვავებულია. სპაზე საშუალო დაუნფორსი და მაღალი ტოპსპიდი გჭირდება. ჰუნგარორინგზე კიდე მონაკოს კონფიგით გამოდიან გუნდები საერთოდ. სისტემა კიდე ძალიან მარტივად მუშაობს. მონაკოს რა აქვს? ბევრი მოსახვეები. რას გავს მონაკო? უნგრეთს. რა უნდა გააკეთოს მანქანამ უნგრეთში? მოუხვიოს. თუ კარგად უყო შენი მანქანა, ყველაფერი კარგადაა. თუ არა და გაეჭედები მხიარულ მატარებელში და უყურე წინა მანქანის დიფუზორს. ზუსტად ეგ გახდა მერსედესის თავის ტკივილი ამ უქმეებზე. ვერცხლისფერი ისრები, რომლებიც ნახევარი სეზონი ბენჩმარკები იყვნენ, აღმოჩნდა, რომ პერფორმანსი საგრძნობლად და უქვეითად მაღალ დაუნფორსიან ნელ მოსახვეებიან გარემოში. ინჟინერული ანალიზებით და ტელემეტრიით გავიგეთ, რომ ძრავები ამ ტრეკზე იმაზე მეტად ვიბრირებენ, ვიდრე თითქმის ყველა დანარჩენზე. ეს ვიბრაციები კიდევ ელემენტს და მექანიკური აგრეგატების სამაგრებს სერიოზულად აჩათლახებს. ზუსტად ეგ ვიბრაციები იყო, რამაც ჯორჯ რასელს ახლად შეცვლილი ძრავის ბლოკი გაუხედქა. და კვირის რბოლის დროს სოფტის გაუმართავობის შედეგად თერმული სტრესი და ვიბრაციები გახდა იმ ვერდაზვრის მიზეზი. კიმის მხარეს წვალობდა. უბრალოდ ჯორჯზე გაცილებით ნაკლებს. ტემპი არ იყო, მანქანა არ გავდა იმას, რასაც მთელი სეზონი უყურებდით. ბელგიიდან ერთ კვირაში თითქოს მოკვდავს და ემსგავსა W17. ცუდი არაა, მაგრამ გუნდებს თავზარს როსცემდა ეგეთიც აღარაა. დიდი საზაფხულო შესვენების წინ გუნდებმა ის სატესტო განახლებები ჩამოიტანეს, რასაც სეზონის განმავლობაში დახვეწავენ. რედბულმა დააბრუნა ტრიალა უკანა ფრთა, მას შემდეგ რაც მაქსი ორჯერ კინაღამ შეიწირა და სპაზე ჩვეულებრივი ჩაიტანეს. მექანიზმი შეიცვალა, FIA-ს ტესტები გაიარა და როგორც ჩანს უსაფრთხოაო. ეგრე ვითხრეს. ფერარის გამოსასწორებელი არაფერი ჰქონდა და პირიქით უფრო დახვეწა თავის მაკარენა ფრთა, რომელსაც წესით ტოპსპიდზე უკეთ უნდა ემუშავა და შედეგი უნდა დაედო. რავი, დადო შედეგი. კონცეპტი შეცვალა მაკლარენმა. ახალი მეტა ალბათ ეს ფრთები და დროთა განმავლობაში ყველა გადავა. მხოლოდ პრაქტიკებზე გატესტეს ეს ახალი ფრთა. სწორედ იმ პრაქტიკაზე, სადაც ფორნაროლი იჯდა პიასტრის ბოლიდზე და მოსახვეებში აჯობა ლანდოს. ხოლო რაც შეეხება ავატარ ანგს და ჰაერის უკანასკნელ მბრძანებელს, ედრიან ნიუიმ თავისი მთლიანი სეზონის დუმილი დაარღვია და უნგრეთში აეროს 16 განახლებიანი პაკეტით ჩავიდნენ მწვანეები. შეიცვალა ძირის კიდეები, ჰაერის არხები, საიტბოდის ჭრილები, წინა ფრთის ფლაპები, უკანა ფრთა და კიდე ისეთი რაღაცები, ჩემზე ავადმყოფი ხალხიც რო ვერ შეამჩნევს. რეალურად მართლა დროის საკითხი ამ ხალხის სულ მინიმუმ ქულებისთვის ბრძოლაში დაბრუნება. ასე ერთი სერიოზული განახლებებით გუნდმა იმ გუნდებს, რომლებსაც ახლოსაც ვერ ეკარებოდა, ერთი ხელის მოსმით გადაახტა. ალონსომ კიდე ალპინთან ისე დაიწყო
დაიწყო ბრძოლა თითქოს 2022 წელი იყოს. კადილაკი, ჰაასი და ვილიამსი თავიანთ უფროსობას ყავს დავიწყებული და მე ვინ ვარ რომ გავიხსენო. არაბოდიში ვილიამსი გადავდო ცოტა ხნით გვერდით, ამათ კარგად უნდა დაუბრუნდე. რეალურად ასტონი ძალიან შორსაა იმისგან, სადაც რეალურად თვითონ უნდათ რომ იყვნენ. ამ გუნდის რეალური პრობლემა ძრავიდან წამოსული ვიბრაციებია, რომელიც ელემენტს საშუალებას არ აძლევს იმდენი ენერგია დახარჯოს, რამდენსაც იღებს უკან. ჰონდას დაგეგმილი განახლებები ზანდორზე ზაფხულის არდადეგების დამთავრებისთანავე პირველ ბოლაზე ჩავა, რითაც ბრიტანელები სადღაც 59-ს ამოიღებენო. უნგრეთში გატესტილი განახლებები დაიხვეწება და რაღაცა გამოვა. თქვენ ხო გიყვართ ჩემი არსაიდან დახეთქებული პრედიქშენები? ხო და გეტყვით რომ მინიმუმ ერთი მანქანი ზანდორში მწვანეები ქულებში შევლეთ. თუ არა და ახლა წესი დიდი აღტკინებით უნდა გადავსულიყავი ფერარიზე და მე თქვა როგორი სწრაფები იყვნენ პრაქტიკებზე, როგორ ედოთ ჯიბელში გამარჯვება და თუ მოიგებდნენ კი არა, რომელი მოიგებდა მაგაზე იყო დავა. როგორ შეიძლება გუნდში ვინმეს უპირატესობა მისცე, ხო? წინარ ბოლებით, ამ სეზონის ფორმით, ისტორიულად რამდენად კარგია მრბოლელი ამ ტრეკზე. არა მეგობრებო. უნდა ადგეთ და იმკითხავთ. უნდა ადგეთ და სალის კითხოთ. ვინ მოიგებს რბოლას? ლუისი 41 თუ შარლი 28. სიყვარულში და ბედის გახსნაში ვერ გეტყვით, მაგრამ მანქანების სფეროში მკითხაობა დიდად შორს რო არ წაგიყვანთ, უნგრეთმა, ფერარი და სალიმას დაგვიდასტურა. და დიდი ალბათობით თქვენს გექნებათ ისტორია იმაზე თუ როგორ შეგასრულებინათ მთლიანი სავალი ნაწილი ხელოსანმა და ბოლოს პრობლემა მილისა კი არა, ჭიქის ჩასადებში ჩაყრილი ხურდები ყოფილა. ასე რომ არ მოგივიდეთ, ძალიან მარტივად შეგიძლიათ ქაროდან ავტოასისტენტი გამოიძახოთ, რომელიც მთლიან რეპორტს მხოლოდ თავისი საქმის პროფესიონალების დიაგნოსტირების მერე შეგიდგენთ და სურვილისამებრ არსებულ და რო არ იცოდით ეგეთ პრობლემებსაც მოგიგვარებთ. ვერ შეგვირდებით რომ ტაროს გაშლაზე მალე მოაგვარებენ ამ ყველაფერს, მაგრამ რეალურ პრობლემას მაინც დაგანახებენ. მიკი მოკიბვის და ნათელმხილველების უგარაშოთ. თან ჩემიც ბაგაცები არიან. მე კიდე ცუდ ხალხს არ ვეცბაგაცებ. ფერარში ჩაგდებულ კვალიფიკაციას ტორზე მარწყოთ ლუისის სანაქებო საქციელიც მიემატა. 7 გზის ჩემპიონმა ოსკარ პიასტრი შეანელა კვალიფიკაციაზე, რასაც 3 ადგილიანი გრიდის დროპი მოყვა. იგივე 3 ადგილით დააჯერმეს კიმი ანტონელიც. ოღონდ ეს ამჯერად ყვითელი დროშების იგნორირებისთვის. ისე რეალურ ცხოვრებაში ძალიან გაიქნებოდა ვინმე თუ დაგაიგნორა, ანტიიგნორ რაზმი რომ მიუგზავნო და დაიგნორონ მერე ის იქვე. ამ იდეას სწრაფად მივხედავ, თორე შეიძლება ვინმე მელოტების ჯგუფმა დამასწროს. რბოლამდე სტანდარტულად ლანდომ სტარტი ჩააგდო. ოსკარი გალიდერდა და მაქსი კიდე ფერარების წინ შედგა. კიმი ანტონელი მგვაჩვენა რომ არადომინანტი ბოლიდითაც შეუძლია ტერიტორიის მონიშნა და რო გვეგონა უკვე ფსკერი ნანახი ვქონდა, წითელფორმიანება ქვემოდან მოგვიკაგუნეს. ფერარი ძალიან ბევრჯერ ნერვები მომშლია, მაგრამ ესეთი იმედგაცრუებული ძალიან დიდი ხანია არ ყოფილა. ხშირად გაუნიავებიათ გამარჯვება, პოდიუმი, მაგრამ რაც ყუდერიამ ამ უქმეებზე გააკეთა, საერთოდ სხვა განზომილება იყო. ერთადერთი ნათელი წერტილი რაც ამ უქმეებზე ჰქონდათ, ის ანდერქათი იყო, რომელიც დიდი ალბათობით ლუისმავე მოიფიქრა თვითონ მანქანიდან. უბრალოდ განგებას იმდენად მტკიცედ ჰქონდა გადაწყვეტილი, რომ დღეს ამათ არაფერი არ უნდა იქრათ, მაქსმა სახლიდან დაწყებული მანევრი სიმამრის მოსახვევში დაამთავრა და ალბათ წლის გადასწრებას გვაჩუქა. უბრალოდ იმ ყველაფერს რამე თუ გადაფარავდა მართლა არ მეგონა. ძალიან დიდი ბოდიში, მაგრამ ახლა იმ ხარეს უნდა დავდგე, ადამიანს რაღაცა რომ მოუვა და მერე ყველა ფეხს დააჭერს. ოღონდ ეხლა მე ის ვიქნები ფეხს ვინც აჭერს ხოლმე. ვილიამსის გუნდი თავიდან ბოლომდე გადაფასებული ხალხითაა დაკომპლექტებული და რეალურად საქმეზე რომ იდგება, ვერც ერთი ვერაფრის გამკეთებელია. ღრმად მწამს რომ ჯეიმს უაუზმა მხოლოდ TikTok ედიტების გამო ჩაწერა ის ინტერვიუ, სადაც იძახის რომ 2023, 24 და 25 კიდია და 26-ში ვნახავთ რეალურად რაც შეუძლიათ. ჯეიმსმა ძალიან კარგად გვაჩვენა იმას თუ რა ძალას წარმოადგენს ტოტოს გარეშე. ამ კაცის საქმე რეალურად მართლა ვალტერი ბოტასის დაშოშმინება იყო მერსედესში და ისიც არ გამოდიოდა ხანდახან. გიუნტერ შტაინერს ორ ფრაზაში ვეთანხმები მარტო. კაცი თუ ხარ, კარი არ უნდა გამოგიჯახუნონ და Red Bulls აქვს პრობლემა და ეს პრობლემა არის ალექს ალბონი. რაც არ უნდა იყოს, ვინც რასაც არ უნდა იცადოთ, ვერავინ ვერ დამემტკიცებთ რომ ალექს ალბონი საშუალო დონეზე ოდნავ დაბალი პილოტი არაა. კანადელი, რომელსაც კარიერულად ისეთი გენიები ყავს დამარცხებული, როგორიც ნიკოლას ლატიფი, ფრანკო კოლაპინტო და ლოგან სარჯენტი არიან. მრბოლელი პირველ რიგში თავის გუნდელთან შედარებით ფასდება. აი, ოკეი, მაგ შეიძლება ვერავინ ვერაჯობოს გრიზზე 1-2 კაცის გარდა, მაგრამ კვიატი მიწასთან არ უნდა გასწორებდეს. და ბოლიდი, რომელიც შენზეა მორგებული, ახლად მოსული კარლოს საინსი არ უნდა გჯობდეს. კარლოს საინს ნაკლები ქულა ქონდა სეზონის ბოლოს, ეგ არ დამიწყოთ, ეხლა ძალიან დიდი ბოდიში რა. განარამე, მართლა ვიცით რომ ნელია ეს ვილიამსი და მრბოლელის ვერაფერს ვერ იცავს. უბრალოდ мотиваცია ისე არ უნდა გქონდეს, როგორც ალბონს. თითქოს ეს არის რაც არის და მეტი რა უნდა ვქნაო, ეს აწერია ალექს ალბონს შუბლზე. უბრალოდ იმდენად მაღალია რომ ვერ ვწდები ჩუბლამდე. ვერც ვაკოცებ, ძალიანაც რომ მინდოდეს. და რატო ვერ? ვაკოცებ. აუ, რამდენს გადავიკიდებ ეხლა კარლოს საინს overrated-ს რო დაუძახებ. აი, ოკეი, კარლოსი მართლა კარგი პილოტია. უბრალოდ არა ისეთი, რაც რეალურად ხალხს გონია. უმოტივაციო შალს ეჭიდაო ფერარიში მეორე საქმეა, მაგრამ როდესაც საქმეზე მიდგა 2022 წელს და საჩემპიონო ბოლიდი მიიღეს, შალმა რაც უკნა ძალიან კარგად გვახსოვს ყველას. ამას ისიც დაუმატოთ, რომ დალტონიკია და ფერებს ვერ არჩევს. ან ბრმა და საერთოდ დროშებს ვერ ხედავს.
რაც კარლოსმა უნგრეთის გრან-პრიზე გვაჩვენა, ეგ იყო ჩვეულებრივი გასლის პერფორმანსი 2021-ის ყატარის გრან-პრიზე. პარიზი დაეცა, მაგრამ მან ხომ ლანდო ნორისი დიარეში დატოვა, ის როგორი ჭკვიანია. დიახ მეგობრებო, 28 წლის ფორმულა 1-ის მრბოლელი, რომელიც 10 წელია სპორტშია და ფერარიში გამოდის, უნდა აზროვნებდეს, როგორც არ უნდა გაიკვირდეთ. წლევადებმა უნგრეთის გრან-პრიმ გვაჩვენა თუ რაოდენ დიდი განსხვავება შეიძლება დაგვანახოს ტრეკმა ბოლიდებს შორის. გუნდი, რომელიც მთელი წელი ხელშეუხებელი და ხანდახან ფერარის მიერ წამობორძიკებული გვეგონა, თურმე საერთოდ არ ყოფილა უძლეველი დევი ვერცხლისფერი ის არის. ჯორჯ რასელი ძალიან კარგად ვიცოდით, მაგრამ კიმი ანტონეიც ვნახეთ ცოტა საშუალო გუნდებთან ბრძოლაში. კიდევ ერთხელ ვნახეთ, რომ მაკლარენს ისევ შეუძლია ნორმალური ბოლიდიდან ძალიან კარგად გადაკეთება. გამგილმა ორმა საჩემპიონო წელმა ძალიან კარგად გაზარდა გუნდი. ვერავინ ვერ დამაჯერებთ, რომ შარშან ეს კონტაქტი ოსკარს რომ მოსვლა და ლანდოს პოზიციას არ დაათმობინებდნენ. ხოჩახ ბიჭებო, იმასაც არ ველოდი ლანდოს ანდერკათი რო არ გააკეთებინეთ და ოსკარი შეიყვანეთ პირველი ბოქსებში. ეძახა ამ კაცმა 10 წამით ჩქარი ვარო და კი გვანახა აგერ. ფერზე არც არ გეტყვით. ამ გუნდს განახლება ბოლჯი კი არა ტვინში ჭირდება. ძალიან საინტერესო ასტონ მარტინი რა იქნება ზანდორში. ის რაც შეუძლებელი გვეგონა აქამდე, ამ კაცმა რაღაც კარბონების დამატებით დაგვანახა, რომ თლად ფანტასტიკის სფეროც არაა. ამ მანქანით რამის გაკეთება. ჰონდასაც რო დავამატებთ, მერე საერთოდ ნახოთ რა იქნება. ველოდებით ზანდორს. მერსედესი აუცილებლად დაბრუნდება. მაკლარენი უფრო გაძლიერდება. რედბულზე არაფერს არ ვეტყვი. არ დავთარსო. მაგრამ მე ეკეთი. მეცა იმდევსე მიკაკუნება უშვილის ნეტა. გუნდმა, რომელმაც საერთოდ ყველა პოზიციაზე თანამშრომლები დაკარგა, საიდანღაც როგორღაც მაინც ახერხებენ დაბრუნებას და მეტნაკლებად კონკურენტუნარიანობასაც. მაქს გთხოვ არ წახვიდე რა. ალპინი სტანდარტულად ჩავკდა და ყატარამდე ალბათ ეგრე იქნება. აუდი მოიხოდა და თუ არ აფეთქდებიან, ძალიანაც გამეხარდება. კადილაკს მადლობა ფენტეზიში და მინუსებისთვის. ჰასი ღმერთს და კამაცუს ერთად არ უქმნია. გუნდი იმდენად ცუდ დღეშია და ეს ყველაფერი იმდენად გადადის პილოტებზე, რომ ოკონს ბორტოლეტომ რო გადაასწრო, შიზოფრენიის შემოტევა დაემართა და ლაურას უმტკიცებდა, შიკანი გადაჭრა, გაბიმ და ისე გადამასწრო. Cut the chicane. Yeah, we're having a look. He didn't cut it enough. ვილიამსი კიდე ჩვეულებრივი სალობია. დაწყებული სტაფით, დამთავრებული მრბოლელებით. განსხვავებით ფორმულა 1-ისგან ზაფხულში მე შვებულებაში არ გავდივარ. თქვენ ჩემზე უკეთესად იცით, სად ვიქნები და როდის. გაკოცეთ ჩუბზე, აბა ჰეთ, აბა ჰოთ.